უკაცრესი каранტინი მარნეულსა და ბოლნისში რა ხდება იზოლაციაში მოქცეულ ქალაქებში და იქცევა თუ არა ეს რეგიონი ეპიდემიური აფეთქების ახალ კერად. Როგორია COVID-19-ით ინფიცირებული ადამიანების მდგომარეობა, პაციენტების ნაწილს დღეს გაწერეთ, ნაწილის შემთხვევაში კი რიგი გართულებები განვითარდა. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს 12-ზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ და გამოშვებას ვიწყებთ მასალით, რომელსაც ბათუმიდან ვიღებთ. სასტუმრო ჰილტონის სტუმრებს მეორე დღეა ვეღარ იღებს მიზეზი ერთ-ერთი სტუმრისთვის დადგენილი დიაგნოზია. იმ დროს, როდესაც საქართველოს საზღვრები ყველა უცხოელისთვის ჩაიკეტა, ბათუმის ფეშენებელურ სასტუმროში სავარაუდოდ COVID-19-ით ინფიცირებული რუსეთის მოქალაქე აღმოჩნდა. ჩვენი კორესპონდენტი ამ წუთებში პირდაპირ ჩართვისთვის ემზადება და უფრო მეც მომხდარზე სულ ცოტა ხანში მოგვიყვება. მანამდე კი მარნეული და ბოლნისი ქალაქები, რომელიც დღეს დილიდან კაცრ каранტინში მოექცა. მარნეული და ბოლნისი საქართველოში აღმოჩნდა პირველი ქალაქები, სადაც საჭირო გახდა სრული каранტინის გამოცხადება და მოსახლეობის იზოლირება გარე სამყაროსგან. ქალაქების ყველა შესასვლელს პოლიცია და თავდაცვის ძალები აკონტროლებენ. მოწყობილია საკონტროლო გამშვები პუნქტები და საველე ჰოსპიტალი. იზოლირებული ქალაქებიდან გარეთ არავის უშვებენ გარდაუვალი გამონაკლისების გარდა. каранტინის ზონაში შესვლამდე კი სათანადო შემოწმებას გადის ყველა მოქალაქე და მათ აფრთხილებენ, რომ დასახლების დატოვების უფლება აღარ ექნებათ. ნათია ტრაპაიძე შემთხვევის ადგილიდან შემოგვიერთდება. ახლა პირდაპირ ეთერში ნახთია რა ხდება ამ წუთებში каранტინში მოქცეული ქალაქის შესასვლელთან. მიშა, ეს არის ერთ-ერთი შესასვლელი, საიდანაც შესაძლებელია მარნეულში და შემდეგ უკვე ბოლნისში მოხვედრა და თქვენ და მაყურებელი ალბათ დილიდან აკვირდება რა ხდება ამ კონკრეტულ გამშვებ პუნქტზე. შეიძლება ესე ითქვას, ეს არის სპეციალურად ამ საკარანტინო ზონისთვის მოწყობილი გამშვები პუნქტი. პროცედურა ასეთია: პოლიციელები იმ ადამიანებს, რომლებიც არიან ამ ტერიტორიაზე მოსულები, ამოწმებენ მათ პირადობის მოწმობებს და იმ შემთხვევაში თუ ისინი ნამდვილად არიან ჩაწერილები მარნეულის ან ბოლნისის, ამის შემდეგ უკვე ატარებენ ტერიტორიაზე. ყვითელი ჯებირის იქით უკვე ხდება როგორც ავტომობილის, ასევე მისი მძღოლის და მგზავრების შემოწმება. ავტომობილს უკეთებენ სპეციალური ხსნარები დეზინფიცირებას, ასევე მგზავრებს და მძღოლს უმოწმებენ ტემპერატურას, აძლევენ შესაბამის რეკომენდაციას და სწორედ ამის შემდეგ უშვებენ უკვე ტერიტორიაზე საკარანტინო ზონაში. რაც შეეხება რეკომენდაცია მარტივია და ერთია ყველასთვის. პოლიციელები და აქ მყოფი ექიმები ყველა მგზავრს და ყველა მოქალაქეს აფრთხილებენ, რომ იმ შემთხვევაში თუ ისინი შევლენ ამ ტერიტორიაზე, ანუ წავლენ სახლებში, მათ 2 კვირის განმავლობაში, ანუ ვიდრე არ ამოიწურება საკარანტინო პერიოდი, არ ექნებათ საკუთარი საცხოვრებლების და ამ ტერიტორიის დატოვების საშუალება. უნდა ითქვას, რომ მოქალაქეები საკმაოდ გაგებით ხვდებიან ამ შეზღუდვებს. ბევრმა მათგანმა მიუხედავად იმისა, რომ დღეს დილით იმ დროს გაიგო მარნეულის და ბოლნისის საკარანტინო ზონად გამოცხადებასთან საკავშირებით ინფორმაცია აქ რომ მოვიდნენ, მაინც ამბობენ, რომ მათ ურჩევნიათ ახლა შევიდნენ საკუთარ სახლებში და 2 კვირის განმავლობაში უკვე იყვნენ ამ საკარანტინო ზონაში. ოჯახის წევრები და ვინც ადგილობრივია, სავარაუდოდ შეგვიშვებენ. რამე პირობა გააქვთ, რომ აღარ უნდა გამოხვიდეთ? აუცილებლად, იმიტომ რომ ქართველი ხალხი ვარ და ერთმანეთს გვერდში დაუდგებით. თუ საჭირო იქნება, აქ ვიქნები და ამათთან ერთად მთავარი არ გავრცელდეს. ჩვენ მაგ მაცხოვრებლები ვართ სოფელ საიმეროში, მარნეულის რაიონში. ესაუბრეთ უკვე პოლიციას? არ ვესაუბრებთ, გივართ რიგში, ბავშვები აქ ყვანს, ოჯახობა აქ ყვანს, მე და მეუღლე ვარ დასავლეთიდან მოვდივართ და დახვდა ასეთი სიტუაცია და რა იქნება, როგორ იქნება? არ იცოდით, რომ საკარანტინო ზონაში? საკარანტინო გავიგეთ დღეს გზაში, თითქმის თბილისში რომ შემოვედი, გავიგე მაშინ და ბავშვები მელოდებიან, პატარა ბავშვები ყავს, დედა, მამა სახლში მყავს და მე თუ გამიშვებენ თუ და მიუტრიალდება უკან რა ვქნა. მე გამოვედი გუშინ წინ შუადღის 2 საათზე. რაიმე ინფორმაცია ხო არ იყო? არაფერი ინფორმაცია არ ყოფილა, ეგეთი არაფერი არ ყოფილა. ეს დღეს გავიგეთ ყველაფერი ჩვენ. მარნეულის რაიონში მშობლები მყავს წერაქვში. იქ არ ცხოვრობთ თქვენ თვითონ? არა, მე თბილისში ვცხოვრობ და შემწყურვალები არიან და ვერ გაგიშვებთო და კორონით მოკვდება თუ ფშიერი რა მნიშვნელობა აქვს. დღეს ახლა ჩამოვალ მეთქი და დღეს კიდე ესეთი სიტუაცია დამხვდა. არ იცოდით, რომ საკარანტინო? არა, რა ვიცოდი მე აბა. და არავინ არ მისულა, რაღაც მოხარისეთა ჯგუფებიო შექმნილიო და თქვენ მშობლებთან არ მისულა ჯერ? არ ვიცი ვინ მივა იქ სოფელში წერაქვში, ვინავა, არც ავტობუსი დადის, არც
ყველას ერიდება მანქანაში ჩაგისვან და რაღაცა და შენ თუ არ უპატრონი შემშობლებს. მარნეულში ჩემი და ცხოვრობს, ჩემთან სტუმრად იმყოფებოდა. დღეს მასთან სახლში წასვლას ვაპირებდით. არ გვიშვებენ. მეორე მხარეს მისი მეუღლე გველოდება. მოგვიწევს გავჩერდეთ, სანამ გზას არ გახსნიან. ერევნიდან მოვდივარ. პოლიციამ კითხვა დაგვისვა, საიდან მოვდიოდით, ჰქონდა თუ არა ტემპერატურა. საზღვარი წუხელ გადმოვლახეთ. იქ პრობლემა არ შეგვქნია. იმ საგუშაგო პუნქტთან, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, ცოტა ხნის წინ მოსული იყო რეგიონის გუბერნატორი, რომელმაც კიდევ ერთხელ განმარტა სიტუაცია, რომელიც ამ დროისთვის მარნეულსა და ბოლნისშია. მისი ინფორმაციით, სიტუაცია ამ დროისთვის ტერიტორიაზე ორივე რაიონში არის მშვიდი და მოქალაქეები ამ დროისთვის ემორჩილებიან იმ შეზღუდვებს, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან არის დაწესებული მათივე უსაფრთხოებიდან გამომდინარე. ჩვენ რა თქმა უნდა ვკითხეთ რაიონის გუბერნატორს, კონტროლდება თუ არა ყველა შესასვლელი, საიდანაც შესაძლებელია მარნეულსა და ბოლნისში მოხვედრა, რადგან მაყურებლისთვის ალბათ ცნობილია, რომ ეს არ არის ერთადერთი გზა, საიდანაც შეიძლება რომ მოხვდე მარნეულში ან დატოვო ტერიტორია. გუბერნატორის ინფორმაციით, ყველა შემოვლითი გზა, საიდანაც საკარანტინო ზონაში შესვლა ან გამოსვლა შესაძლებელი, სახელმწიფოს მხრიდან კონტროლდება. თავდაცვის სამინისტროს სამედიცინო პერსონალი სრულად მობილიზებულია იმ შემთხვევისთვის, თუ რაიმე საეჭვოა დაყოვნებისთვის და შემდეგ უკვე იდენტიფიცირებულად, გაკონტროლებულად შემდგომი სულებისთვის პიროვნებებთან. ამიტომ ყველა პირობაა იმისთვის, რომ ჩვენ უახლოეს მომავალში მაქსიმალურად გქონდეს გაკონტროლებული სიტუაცია. ყველა ორგანიზებული ვაჭრობა მუშაობს, ქსელები მუშაობენ და დისტრიბუციასთანაც დადგენილია და დალაგებულია საკითხი იმის შესახებ, თუ სადმე იქნება შემოსატანი პროდუქტი, ეს ყველაფერი შეუფერხებლად განხორციელდეს. გაკონტროლებულია საპატრულო პოლიციისგან საზღვარზე გადმოსვლაც და ქვეყნის საზღვრის დატოვებას. აბსოლუტურად ყველაფერში ვართ შეთანხმებული და არის სრული კომუნიკაცია. მარნეულში და ბოლნისში ვერ მოხდებიან სხვა შემოვლითი გზები. კიდევ უფრო მეტად შეზღუდონ გადაადგილება, კომუნიკაცია, კონტაქტი დარჩნენ და გადაუდებელი აუცილებლობის გარდა დარჩნენ სახლში და შეზღუდონ ურთიერთობა. გუბერნატორის განმარტებით გადაუდებელი აუცილებლობა შეიძლება შეეხოს იმ მოქალაქეებს, რომლებსაც თბილისში ჰქონდათ სამედიცინო კონსულტაცია დაგეგმილი ან გადაუდებელი სამედიცინო დახმარება ექიმების მხრიდან, როგორც არის მაგალითად ოპერაციები. ასეთ შემთხვევაში ხდება მათი კონტაქტების ჩაწერა და ასეთ პაციენტებს, რა თქმა უნდა, შეთანხმების შემდეგ უკვე მიეცემათ საშუალება, რომ დატოვონ მარნეულის ან ბოლნისის ტერიტორიას. სხვა შემთხვევაში ყველა ოფიციალური პირი, რომელიც დღეს ან აქ იმყოფებოდა, ან მარნეულში და ბოლნისში, აქვს ერთი რეკომენდაცია, რომ მაქსიმალურად შეზღუდონ მოქალაქეებმა სახლების დატოვება, იყვნენ სახლში და შეასრულონ სახელმწიფოს მიერ გაცემული რეკომენდაციები. ნათია ტრაპაიძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში მარნეულის ერთ-ერთი შესასვლელიდან. ქალაქი მარნეული და ბოლნისი კი უახლოეს დღეებში შესაძლოა კარანტინის ზონიდან ეპიდემიური აფეთქების კერებად გადაიქცეს. იქიდან გამომდინარე, რომ ერთ-ერთი ინფიცირებულ პაციენტს იქ კონტაქტი ჰქონდა რამდენიმე ასეულ მოქალაქესთან. მათ შორის ექიმებთანაც, რის გამოც მარნეულის კლინიკა მთლიანად კარანტინშია მოქცეული. მარნეულისა და ბოლნისის შესასვლელები კი გვიანღამიდან დაიკეტა, მას შემდეგ რაც პრემიერმა ამ ორ მუნიციპალიტეტში საყოველთაო საკარანტინო მდგომარეობა გამოაცხადა. ქალაქების დატოვების უფლება უკიდურესი აუცილებლობის გარდა არ აქვს არავის. შესულ ადამიანებს კი აფრთხილებენ, რომ ეს დასახლებები დახურულია და იქიდან უკან ვეღარ დაბრუნდებიან. იქამდე, ვიდრე ეპიდემიის საფრთხე არ გადაიღეს. ამ ეტაპზე შეუფერხებლად ხორციელდება დასახლებების საკვებით და მედიკამენტებით მომარაგება. ყველაფერი დაკეტილია იმ აუცილებელი ობიექტების გარდა, რომლებიც განსაზღვრული იყო, რომ არ უნდა დაკეტილიყო. ეს არის მაგალითად პურის საცხობი, სასურსათო მაღაზია, ბანკი, სხვა არაფერი არ მუშაობს. ადამიანებს საშუალება ეძლებათ, რომ გავიდნენ საველე სამუშაოებზე, შეასრულონ ოღონდ ძალიან მკაცრი წესების დაცვით, ანუ მანქანაში არ უნდა იქნეს 2 ადამიანზე მეტი, არ მოძრაობენ მიკროავტობუსები, ავტობუსები. სატრანზიტო მოძრაობა თვითებთან დაკავშირებით არის უპრობლემოდ, ხოლო როცა სატრანზიტო მოძრაობა შეეხება უცხო ქვეყნის მოქალაქეებს, რომლებიც საქართველოს გავლით ერთი საზღვრიდან მეორემდე გადადიან, ამ შემთხვევაში მათი გაცილება ხდება საპატრულო პოლიციის მეშვეობით, ისინი გროვდებიან ერთად და მერე საპატრულო პოლიცია მიაცილებს ისე, რომ საზღვრიდან საზღვრამდე მათ არ აქვთ უფლება დატოვონ მანქანა ერთი წუთითაც კი. როცა ჩვენ ვამბობთ, რომ უკვე გადავედით იმ ეტაპზე, როცა და ეს პირველი შემთხვევაა, როცა ყველა კონტაქტის დადგენა არის ძალიან ძნელი და შეიძლება ვერც მოხერხდეს, ეს ნიშნავს, რომ სწორედ ეს ამის გამოა, რომ გამოცხადდა ასეთი გაძლიერებული კარანტინი.
და რა ხდება ქალაქებში, რომლებიც გაურკვეველი ვადით კარანტინშია მოქცეული და ეპიდემიის საფრთხის გადავლამდე სრულ იზოლაციაში დარჩებიან. მარნეულსა და ბოლნისში შეყვანილია სამხედრო ტექნიკა, დასახლებებში შეზღუდულია საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა, ქალაქებში დაკეტილია ყველა კომერციული ობიექტი, გარდა სასურსათო მაღაზიებისა და აფთიაქებისა. მოსახლეობა ამბობს, რომ ისინი ახალი რეალობისათვის სრულიად მოუმზადებლები არიან. საკარანტინო ზონის ეპიცენტრში მუშაობს ჩვენი კორესპონდენტი ჯეიჰუნ მუჰამედალი. ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ჯეიჰუნ, როგორი არის პირველი დღე გარესამყაროსგან იზოლირებულ მარნეულში? დიახ, მიშა, როგორც შენ აღნიშნე, მარნეული არის გარესამყაროსგან იზოლირებული. მარნეულის შესასვლელს აკონტროლებს ჯარი, ასევე სამართალო დამცველები, აქედან მარნეულიდან გარეთ არავის არ უშვებენ და შესაბამისად მარნეულში კი უშვებენ, ვისაც უნდა შემოსვლა მარნეულში მოქალაქეებს შემოსვლისთვის ნება აქვს დაცული. ასევე როგორც შენ აღნიშნე, წეგან მარნეულში ყველა ობიექტი, ყველა კერძო ობიექტია დახურული გარდა საკვები ობიექტებისა და აფთიაქების გარდა. ასევე მარნეულში მდგომარეობა ასეთი, ჩვეულებრივად ხალხი მოძრაობს, ჩვეულებრივად ხალხი ცხოვრობს ყოველდღიური ცხოვრებით. მე ახლა მინდა მაგაზე გავამახვილო ყურადღება, რომელიც გუშინ დაუფიქსირდა 60 წლის ქალბატონს COVID-19 ვირუსი. ის ქალბატონი სადაც ცხოვრობდა, ან მის ზოგადად მაგის ოჯახი სადაც ცხოვრობდა, იმ ქუჩის შესასვლელთან ვარ. შეგნებულად ქუჩის სახელს დავასახელებ და მე ახლა წერან რამდენიმე წუთის წინ რამდენიმე მეზობელს ცოტა დისტანციურად ველაპარაკე, ამბობენ რომ როგორც ამბობენ ის ოჯახია მოქცეული კარანტინში, ანუ თვით იზოლაციაში. ამ ქუჩაში სადაც არ არის სამართალ დამცველების ან სხვა სასწრაფოების მოძრაობა არ შეინიშნება. თავისუფალი ქუჩა არის, ყველას შეუძლებს ჩვეულებრივად იმოძრაოს. ყოველდღიური ცხოვრებას აგრძელებს ეს ქუჩა, სადაც ის ქალბატონი ცხოვრობდა. რაც შეეხება ზოგადად მარნეულში როგორც ფიქრობენ, მე რამდენიმე წუთის წინ რამდენიმე მოქალაქეს გავესაუბრე, თუ რა აწუხებთ ამ გამოცხადებული კარანტინის შემდეგ, თუ ან რა შეიცვალა მათ ცხოვრებაში გამოცხადებული კარანტინის შემდეგ. ისინი გარკვეული ჩივრის გამოირჩეოდნენ, ამბობენ რომ მართალია უსაფრთხოებიდან გამომდინარე ეს ზომები მიიღეს, ეს საჭირო იყოს კიდეც, მაგრამ მათი უსაფრთხოების უზრუნველყოფა არ ყოფილა მთავრობის მხრიდან, რადგან აფთიაქებშია დეფიციტი, არ იშოვება ხელსაქმანები, ასე ვთქვათ, პირბადები, ისინი ასე მთავრობისგან მაგას მოითხოვენ, რომ ეს ზუსტად ეს რაც გამოთვალეს, ამით უზრუნველყოფა მოხდეს მარნეულში მცხოვრები მოქალაქეების. შესაბამისად ამბობენ, რომ მსგავსი რამე ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდანაც არ ჩანს არანაირი პირბადების, ხელსაქმანების და მსგავსი ასეთი მსგავსი რაღაცების გარიგება ადგილობრივი მთავრობიდან მხრიდან არ ხდება და ზუსტად ახლა ჩვენ შეგვიძლია იმ მოქალაქეების ასე ვთქვათ სიგრონები მოვუწმოთ. ვირუსის გავრცელების გამო ქალაქში კარანტინი გამოცხადდა და ეს კარგია უსაფრთხოებისთვის, მაგრამ ხალხის მდგომარეობა არავის გაუთვალისწინებია. არც პირბადეები, არც ხელთათმანები იშოვება მარნეულში. მთავრობამ ამაზე ხომ უნდა იზრუნოს. ჩვენი უსაფრთხოებაზეც უნდა იზრუნონ. მხოლოდ ჩაკეტვით არ გვარდება პრობლემა. აფთიაქებში მარაგი უნდა იყოს, ან ადგილობრივმა ხელისუფლებამ უნდა დაურიგოს მოსახლეობას პირბადეები და უსაფრთხოებისთვის საჭირო ნივთები, რასაც ჯერ ვერ ვხედავთ. სამუშაოების საერთოდ არის შეჩერებული. აგერ ერთ-ერთ უბანს დღეს პურიც ვერ მიაწოდეს. ძალიან რთულ ვითარებაში ვართ. დღეს თბილისში მინდოდა წასვლა, მაგრამ ჯარი დგას და გასასვლელში არავის უშვებენ. კარგია რომ უსაფრთხოების გამო ეს ზომები არის მიღებული, თუმცა ყველანი უმუშევარი ვართ დარჩენილი. ხალხმა მაღაზიებიდან პროდუქტები გაზიდა და მარაგი გააკეთა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ხალხი პანიკაშია. არ ვიცით ეს როდემდე გაგრძელდება. ძალიან რთულია ჩაკეტილ სივრცეში ცხოვრება. მთავრობის იმედი გვაქვს მიხედონ ამ სიტუაციას, ისედაც ეკონომიკურად რთულ დღეში ვართ. ამბობენ მთავრობა დახმარებას გაგვიწევს, ვნახოთ როდის იქნება. დიახ, შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, გუშინ როგორც პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, იმის შემდეგ იმ კარანტინში მოქცეული კლინიკის პერიმეტრზე უკვე გაიხსნა საველე ჰოსპიტალი, სადაც საეჭვო პაციენტები იქნება შეყვანილი და ის დაიწყება მაგათი მკურნალობა. ზუსტად უკვე ის მშენებლობა ამ წუთასაც გრძელდება. რაც შეეხება მარნეულში ახალ მოვლენებთან დაკავშირებით, თუ რამე ახალი იქნება ამ ახალ მოვლენებთან დაკავშირებით, ერთად დაგევლინდებით.
მადლობა ჯეიჰუნ მუჰამედალი გვერდებოდა იზოლაციაში და კარანტინში მოქცეული მარნეულიდან. და ძიმეა მარნეულიდან თბილისში გადმოყვანილი შუახნის ქალის მდგომარეობაც, რომელსაც კორონავირუსი დაუდგინდა და რომელსაც ამ დიაგნოზის დასმამდე კონტაქტი ჰქონდა ასეულობით ადამიანთან. ქალს რამდენიმე ქრონიკული დაავადება აღენიშნება, რაც მკურნალობის პროცესს უკიდურესად ართულებს. ის საუნივერსიტეტო კლინიკაში რჩება, საყურადღებოა ასევე ინფექციურ საავადმყოფოში მოთავსებული 4 პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა. დილის მონაცემებით კი ახალი ინფიცირებულები ქვეყანაში არ გვყავს, რამდენიმე ადამიანს კი სავარაუდოდ უახლოეს საათებში ოფიციალურად გამოაცხადებენ კორონავირუსისგან განკურნებულად. გიგლა თუმანიშვილი განაგრძობს ახლა თემაზე საუბარს მთავარის ეთერში და გვეტყვის ინფიცირებულების მდგომარეობის შესახებ. გიგლა, დავიწყოთ 65 წლის ქალის მდგომარეობით, რას ამბობენ ექიმები? 65 წლის ქალთან დაკავშირებით, რომელიც მარნეულიდან გადმოიყვანეს, მისი მდგომარეობა საკმაოდ მძიმეა. აქ ცოტა ხნის წინ გააკეთეს განცხადება პირველი საუნივერსიტეტო კლინიკის ექიმებმა და მათ თქვეს, რომ უკიდურესად მძიმეა ამ ქალბატონის მდგომარეობა, ის რეანიმაციულ განყოფილებაშია მოთავსებული მართვის სუნთქვაზე და ამ ყველაფერს ართულებს ის, რომ მას თან ერთვის მის ჯანმრთელობის მდგომარეობას თან ერთვის რამდენიმე ქრონიკული დაავადება, მათ შორის გულის უკმარისობაზეა საუბარი და დიაბეტი. რაც შეეხება ისინი ამბობენ, ექიმები ამბობენ, რომ მისი ჰოსპიტალიზება თავდაპირველად მარნეულის პირობებში იყო დაგვიანებული და შესაბამისად მას მკურნალობა დაუწყეს დაგვიანებით და შესაბამისად ამან გაართულა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. ჯერჯერობით ვერ ამბობენ როგორი იქნება მისი მდგომარეობა მომდევნო დღეებში, თუმცა ისინი ამბობენ, რომ უკიდურესად მძიმეა ამ ქალბატონის მდგომარეობა, რომელიც მართვის სუნთქვაზეა მესამე დღეა მიერთებული. რაც შეეხება ინფექციურ საავადმყოფოში არსებული პაციენტების შესახებ ინფორმაციას, აქაც ამასთან დაკავშირებითაც გააკეთდა ცოტა ხნის წინ განცხადებები და 4 პაციენტის მდგომარეობა ინფექციურ საავადმყოფოში საკმაოდ საყურადღებო იქიდან გამომდინარე, რომ მათაც კონკრეტული გართულებები აქვთ, გართულებები აქვთ იქიდან გამომდინარე, რომ მათ თან ერთვით ასევე ქრონიკული დაავადებები. რაც შეეხება საერთო სურათს, ამ ეტაპისთვის ახალი შემთხვევა კორონავირუსისა არ დადასტურებულა და ქვეყანაში 54 პაციენტია მსგავსი ვირუსით. დღესდღეობით საქართველოში დადასტურებულია 54 შემთხვევა. ამ 54 შემთხვევიდან 35 შემთხვევა ჩვენ ცენტრზე მოდის. დანარჩენი 19 შემთხვევა არის კოვიდის მიმღებ სხვა 5 დაწესებულებაზე. ჯამში უკვე 5 პაციენტმა დატოვა ჩვენი ცენტრი და 3 პაციენტი მართალია გამოჯანმრთელებულია, მაგრამ მათთან პარალელურად ქონდა პნევმონიები, ამიტომ დღეს გარკვეულწილად მოხდება კლინიკური შეფასება სხვა მონაცემების და თუ ყველაფერი წესრიგში გვექნება, უკვე ეს 3 პაციენტიც დატოვებს ალბათ დღის განმავლობაში ჩვენ ცენტრს. 4 პაციენტის მდგომარეობა ჯერჯერობით პროგნოზულად სერიოზულია. ანუ პრობლემური პაციენტები არიან. არსებულ მკურნალობას გარკვეულწილად ექვემდებარებიან და აი ესეთი მზარდი პროგრესირება არ შეიმჩნევა. პაციენტის შემოყვანისად იყო უკიდურესად მძიმე. ამ ეტაპზე ჩატარებული მკურნალობის შედეგად მისი ზოგადი მდგომარეობა მეტნაკლებად სტაბილურია, ვინაიდან ვინარჩუნებთ სასიცოცხლო პარამეტრებს. რაც შეეხება დანარჩენ პაციენტების მდგომარეობას, დანარჩენი 5-ის მდგომარეობას, ისინი იმყოფებიან ჩვენ კლინიკაში, ყველასთან ვერიფიცირებულია COVID-19. ზოგადი მონაცემები ამ ეტაპზე მათით მძიმეა, ვინაიდან ჩატარებული კლინიკურ ლაბორატორიულ მიხედვით ყველა მათგანთან დაასტურდება მწვავე პნევმონია დაბურული ფილტვის სინდრომით. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ამ ეტაპამდე მათი ზოგადი მდგომარეობა რჩება მძიმე, საყურადღებო, მაგრამ მართვადი. რაც შეეხება ქალბატონს, რომელიც გადმოვიდა გუშინ მარნეულიდან, მოგეხსენებათ, რომ ქალბატონის ზოგადი მდგომარეობა მისი სომატური პათოლოგიიდან გამომდინარე იყო მძიმე. როგორც ანამნეზიდან ირკვევა და წარმოდგენილი დოკუმენტაციით, ქალბატონის შესული აღნიშნულ კლინიკაში 18 რიცხვში, სადაც პირველივე დღეს დაუდასტურდა მწვავე პნევმონია და ეტაპობრივად დინამიკაში მდგომარეობა, ვინაიდან როგორც მოგეხსენებათ, ეპიდანამნეზი COVID-19-თან ინფიცირებულის კავშირი არ იყო წარმოდგენილი, დინამიკაში მდგომარეობის დამძიმების შედეგად ეჭვი იქნა მიტანილი COVID-19-ის ინფექციის არსებობაზე, ჩატარდა დადასტურდა პაციენტის მდგომარეობა დინამიკაში დამძიმდა, გამოიხატა მწვავე რესპირატორული დისტრეს სინდრომი და პაციენტი გადაყვანილდა აპარატზე. ითქვას, რომ დაგვიანებული იყო მისთვის ტესტირების ჩატარება. მე რამდენი დღეს ჩაუტარდა მას COVID-19-ზე ტესტი? რაც შეეხება პაციენტი, პასუხობთ კითხვაზე, პაციენტის ჰოსპიტალიზაცია იყო დაგვიანებული და არა ტესტირება.
რაც შეეხება ბოჭორიშვილის სახელობის კლინიკაში მოთავსებული პაციენტების მდგომარეობას, 17 პაციენტი რჩება ამ ეტაპისთვის ბოჭორიშვილის კლინიკაში, აქედან 3-ს ოფიციალურად აქვს დადასტურებული კორონავირუსი. 4-თან დაკავშირებით ექიმები ელოდებოდნენ დღეს პასუხებს. იყო თუ არა მათთანაც საეჭვო სიმპტომების გამო კორონავირუსის ფაქტი, თუმცა მათ ამ 4 ადამიანს უარყოფითი პასუხი მოუდა, შესაბამისად მათ არ დაუდასტურდათ კორონავირუსი, თუმცა ისინი რჩებიან კლინიკაში საეჭვო სიმპტომების ბოლომდე გაქრობამდე და მათ მხოლოდ ამის შემდეგ გაწერენ კლინიკიდან. გადანაწილდება და დანარჩენი. ბოჭორიშვილის კლინიკაში მკურნალობს 3 დადასტურებული დიაგნოზით, 3 პაციენტი, მდგომარეობა სტაბილურია, მიმდინარეობს მკურნალობა. დამატებულია 6 პაციენტი, რომლებიც დღეს ჩაერთვებიან კვლევაში, დღეს უნდა მოხდეს მათი ანალიზების ნაწხის აღება. გუშინ წინ შემოსული 4 პაციენტის პასუხები უარყოფითია და არ დადასტურდა არც ერთ მათგანში დიაგნოზი, ისე რომ იგივე სტაბილური მდგომარეობა, რაოდენობა დადასტურებული პაციენტების ჩვენს კლინიკაში არ შეცვლილა. რაც შეეხება სწრაფ ტესტებთან დაკავშირებული ინფორმაციას, ინფექციონისტმა მაია ბუწაშვილმა გააკეთა კომენტარი ცოტა ხნის წინ ამასთან დაკავშირებით და მან თქვა, რომ გარკვეული პრობლემები არსებობს ამ ტესტების შემოტანის ქვეყანაში და ის ამბობს, რომ აუცილებელია დროულად დაიწყოს ტესტირება, საკმაოდ მნიშვნელოვანი იქნება იქიდან გამომდინარე, რომ დიაგნოსტირება უნდა მოხდეს დროულად. ერთადერთი გამოსავალი ამ სიტუაციიდან სწორედ ეს არის, მაია ბუწაშვილი ასევე ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ დადასტურდა პაციენტი, რომლის ისტორიაც შეუსწავლელია და უცნობია, ვთქვათ, მისი გავრცელების არეალი, შესაბამისად ყველა ქალაქის ჩაკეტვა ვერ იქნება მხოლოდ გამოსავალი და შესაძლებელიც კი, ამიტომ მაია ბუწაშვილი ამბობს, რომ დროულად უნდა დაიწყოს სწრაფი ტესტირების შეტანება და ამისთვის ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს გარკვეული ნაბიჯები უნდა გადადგას იმისთვის, რომ დროულად მოხდეს ქვეყანაში ამ სწრაფი ტესტირების დაწყება და შემოტანა მათ შორის ტესტების. აქ არ არის მარტო სწრაფ ტესტებზე ლაპარაკი, კერძო კლინიკებს უნდა ქონდეს ასევე საშუალება გამოიკვლიონ იმ მეთოდით, რომლითაც მაგალითად ლუგარის ცენტრი აკეთებს, ეგრეთ წოდებული PCR მეთოდით და ბევრ კლინიკას ამის არსენალი აქვს, მოგეხსენებათ C ჰეპატიტის პროგრამისთვის იგივე მეთოდით ხდება დიაგნოსტიკა, ამიტომ ბევრ კლინიკას შეუძლია თუნდაც ეს მოლეკულური მეთოდით, თანამედროვე მეთოდით ჩაატაროს გამოკვლევა. ცოტათი დაყონდა, როგორც იცით, რეგისტრაციის პროცესი გაიჭიმა, ახლახანს დარეგისტრირდა რამდენიმე რეაქტივი, მაგრამ მომწოდებლებსაც დრო ჭირდება დისტრიბუტორებს, რომ მოასწრონ და ჩამოიტანონ ქვეყანაში, შემდეგ მოხდეს კლინიკებში განაწილება და უკვე დაიწყოს ტესტირება. სამწუხაროდ ეს 1-2 დღეში ვერ მოხდება. ასე ვერ გაგრძელდება, იმიტომ რომ შემთხვევები მოიმატებს და მართლაც ყველა ქალაქს ვერ ჩაკეტავენ. ამიტომ ვამბობ ზუსტად, რომ დროული გამოვლენა ტესტირებით არის ახლა ერთ-ერთი სერიოზული გამოსავალი, ანუ უნდა იდენტიფიცირდნენ ის ადამიანები, რომლებიც არიან ინფიცირებულნი და ისინი უნდა გადავიდნენ იზოლაციაში და გარშემომყოფების დაცვა უნდა მოხდეს მათგან. ეს არის ერთ-ერთი გამოსავალი ამ შემთხვევაში. ჩვენ თავიდან ერთეული შემთხვევები გქონდა და იყო იმის ფუფუნება, რომ უსიმპტომო პაციენტებიც სტაციონარში დაწოლილიყვნენ. რა თქმა უნდა, თანდათან უნდა შევეგუოთ იმ აზრს, რომ არავითარი საჭიროება და აუცილებლობა არ არის, რომ უსიმპტომო პაციენტები იყვნენ სტაციონარებში და დაიკავონ ადგილები, იმიტომ რომ თქვათ გამრავლდება ის პაციენტები, რომლებსაც მართლა ჭირდება სტაციონარი. ამიტომ ჩვენ მოსახლეობა უნდა დამშვიდეს და შეეგუოს იმ აზრს, რომ თუ თქვათ არის ძალიან მსუბუქი შემთხვევები კორონავირუსული ინფექციის, შეიძლება მათი სტაციონარში დაწოლა აღარც მოხდეს, ისინი დარჩნენ ბინაზე იმ კაცრი გარანტიით, რომ დაიცავენ გარშემომყოფებს და სიფრთხილის წესებს. რაც შეეხება საერთო სურათს, მთელი ქალაქის და მთელი ქვეყნის მასშტაბით 10 პაციენტი რჩება, რომელიც გადის დაკვირვებას სხვადასხვა კლინიკაში, მათ შორის პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში ამ ეტაპისთვის 76 პაციენტს აკვირდებიან, მათ შორის 6 უკვე დაუდასტურდა ოფიციალურად კორონავირუსი, რაც შეეხება ინფექციურ საავადმყოფოში იქ რჩება 30 პაციენტი, აღებული აქვს ყველა მათგანს, რომელთა დაკვირვებაც ხდება ამ ეტაპისთვის ანალიზები და დღის მეორე ნახევარში იქნება დამატებითი პასუხები ცნობილი, დამატებით პაციენტებს აქვს თუ არა ოფიციალურად დადასტურებული კორონავირუსი, ამ ეტაპისთვის ოფიციალურად მხოლოდ 54 ასეთი პაციენტია ქვეყანაში. გიგლა თუმანიშვილი საუბრობდა COVID-19-ით ინფიცირებული პაციენტების მდგომარეობის შესახებ და ამ წუთებში განცხადებას აკეთებს ახალი საქართველოს ლიდერი გიორგი ვაშაძეა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით. ჩვენი ბევრი მცდელობის შედეგად ჩვენ შევძელით, რომ პირველი სწრაფი ტესტის ჩამოვიგვივიდა საქართველოში. სამწუხაროდ რაოდენობა დიდი არ არის, იმიტომ რომ იცით, რომ გადაზიდვის
ყველა მექანიზმიც ისევე როგორც ფრენები საერთაშორისო შეჩერებულია. მე ხა მინდა პირდაპირ ეთერში ვნახოთ როგორ მუშაობს ეს სწრაფი ტესტი, რომელიც არის უმარტივესი. სამწუხაროდ PCR ტესტი ვერ ჩამოვიტანეთ ჯერჯერობით, მაგრამ ვცდილობთ რომ რამდენიმე ისა გვაქვს კომპანიასთან შეკვეთა გაკეთებული და ვცდილობთ რომ ჩამოვიდეს, რომელიც სპეციალურად ლაბორატორიაში უნდა შემოწყდეს, მაგრამ დღეს გავაკეთებთ გვანცა, გამიკეთებს, გვანცა არის ჩემი თანაშემწე, რომელსაც აქვს სამედიცინო განათლება და მომზადებული გავლილი აქვს უბრალოდ ასე ვთქვათ მედიის კურსები, ხო, მეტი არაფერი და მოდით დავიწყოთ, ვნახოთ ეხლა როგორ მუშაობს სწრაფი ტესტი. რატო ვაკეთებთ ამას? იმიტომ რომ ნომერ პირველი ამოცანა დღეს არის რომ რაც შეიძლება სწრაფად ხელმისაწვდომი გავხადოთ ესეთი სწრაფი ტესტები, ხო? აი ეს არის თვითონ ის პატარა ასე ვთქვათ კასეტა ქვია, ხო? ამას რაზეც მოხდება ეხლა ჩემი სისხლის პატარა წვეთის დაწვეთება, ხდება ეხლა აი ხდება სერგო შენ ისაუბრე რა ძალიან გთხოვ სერგო ჩხლეტის ყოველთვის მეშინია ხოლმე და აი ხა ჩხლეტა ხდება მოხდება სისხლის წვეთის ორი წვეთი საკმარისია დაწვეთება აი ამ კასეტაზე და შეგიძლია დაადუქით და რა არის ეს ხო და ამაზე სპეციალური ხსნარის დასხმა მოხდება რეაქტივის ორი წვეთი და ფაქტიურად 10 წუთში იქნება პასუხი თუ ერთი ხაზი გაწითლა მარტივად რო ვთქვა ეკრანზე გვაქვს ინსტრუქცია დეტალურად ეს როგორ უნდა მოხდეს სამი და სხვა შორის კეთება ორივე იმუნოგლობულინზე M და G აი ბოდიში ეს აუცილებლად რომ ეს სპეციალური სითხე მოყვება რომელიც ასევე სისხლზე დამატებით ეწვეთება ორი წვეთი ო დიდი მადლობა всё ველოდებით ეყოფა всё და დავდებთ და ველოდებით პასუხს პასუხი როგორია ეხა ეს უნდა გავმართოთ ხო ანუ ორი იმუნოგლობულინზე კეთდება ასე ვთქვათ ეს არის ანტისხეულებზე დაფუძნებული ტესტი იმუნოგლობულინი M და G და ორივეზე ანუ ერთი მარტივად რო ავხსნათ საზოგადოებისთვის ადრევე გამომუშავდება ვირუსის მოხვედრიდან მეორე ცოტა მოგვიანებით რამდენ და სხვა შორის ორივეზე კეთდება ანუ სამი ხაზი იქნება სულ ერთი ხაზი თუ გაწითლა უარყოფითია თუ M-ის ან G-ის ან ორივე ხაზი გაწითლა ასე ვთქვათ მაშინ დადებითია და ხაზი მაღალი მზნობელობით და სენსიტივი მე კიდევ ერთხელ მინდა მიმართო გუშინ პრემიერ-მინისტრმა ისევ განაცხადა რომ პანაცეა არ არის სწრაფი ტესტი ყველა სპეციალისტი უკვე მე მგონი ხმამაღლა საუბრობს დღეს რომ ნომერ პირველი ამოცანა ქვეყანაში არის სწრაფი დიაგნოსტირება თუ სწრაფი დიაგნოსტირების საშუალება არ გვექნა ქვეყანაში ჩვენ ამ ეპიდემიას ვერ შევაჩერებთ დღეს მარნეულში როცა თლიანად მოქცეული არის იზოლაციაში მარნეული პირველი რაც უნდა ხდებოდეს ლაბორატორიული შემოწმება მათ შორის არა მარტო ესე არამედ PCR ტესტებით უნდა ხდებოდეს ახლა შემოწმება ადამიანების კორონავირუსზე ყველაზე დიდი პრობლემა ჩვენ ახლა გვაქვს რომ აი უკვე პასუხიც გონი მალე იქნება უფრო მალე შვება ხედავთ პასუხს უფრო მალე მაგრამ საბოლოოდ დარწმუნებული არ ვარ კი ბატონო და ესე იგი მარნეულში ეხლა უნდა იყოს ლაბორატორია, რომელიც ყველა აბსოლუტურად რისკ ჯგუფში მყოფ ადამიანებს ამას უკეთებს. აი ეს ადამიანი არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელი, რომელიც რა ვიცი უკვე გადმოხდეს შეიძლება ტელევიზორიდან, რომელიც ამბობს, რომ მთავარი ამოცანა არის სწრაფი ტესტირება, სწრაფი დიაგნოსტიკა. სამწუხაროდ უნდა ვთქვათ, რომ მარტო ჩვენთან არა ამერიკის შეერთებული შტატები უკვე ყველაზე მეტი ინფიცირებული არის, ასე ვთქვათ, ძალიან სწრაფად იზრდება ინფიცირებულთა რაოდენობა. რატო? იმიტომ რომ მათაც დააგვიანეს დიაგნოსტიკის კუთხით და მათაც ასე ვთქვათ, დროულად ვერ მოახდინეს ამ ყველაფრის გაკეთება. მაგრამ ვინ მოახდინა? სამხრეთ კორეამ, რომელსაც არც საგანგებო ვითარება გამოუცხადებია და ანტიკრიზისული გეგმა აქვს, რომელთაც მოქმედებს, ხოლო სკოლები დახურეს, ახლა სკოლების ამუშავებას წაპირებენ, ბიზნესი მუშაობს ჩვეულებრივად, საერთაშორისო რეისების სრულდება. გერმანიამ უკვე 100.000 დაახლოებით ყოველდღე ემატება 70-80.000, ხო? 250.000-ია უკვე შემოწმებული ადამიანების რაოდენობა. მე მართლა გულწრფელად მინდა ვთხოვო, რომ ყველას ვისაც შეგვიძლია ვთხოვოთ მთავრობას, რომ ჩამოვიტანოთ რა ეს სწრაფი ტესტები ხალხნო, რომ ყველა შემოწმება მოვახდინოთ. კი, მესმის რომ ზოგი ამბობს, რომ აი 100%-იანი არ არის. 100%-იანი არც ერთ ტესტი არ არის, ეს ერთი. მეორე რომ აქ ნახეთ როგორ არის ახლა ინსტრუქციასაც ხო ვკითხულობთ, არა? აქ არის შემდეგი რამ, რომ ამ ტესტში თუ
თუ ამოგივიდა ნეგატიური პასუხი, მაშინ პრობლემა არ აქვს. ანუ თუ არ აქვს თქვათ ესმა. აი თუ ახლა ერთი ხაზის ნაცვლად, მაგალითად ჩემ შემთხვევაში იქნება ორი ხაზი, მე უბრალოდ დამატებით უნდა გადავამოწმო ლაბორატორიულ ტესტში. და არა ის რომ ეს არა უკვე ვარ ინფიცირებული. ამიტომ აი ეხლა თუ აქ ჩანს აი არ ჩანს შეიძლება ერთი ხაზი გამოიკვეთა, ხო? ჩემ შემთხვევაში. ანუ ნეგატიურია, მე არა მაქვს კორონავირუსი, მაგრამ კიდე დაველოდოთ. ახლოს მე მგონი კამერა ვერ მოახლოვებს ალბათ. აპრობირებულია, ესეთი არის ცეჰეპატიტზე ბევრს გაუკეთებია ალბათ. იგივე პრინციპია, აივ ინფექციაშიც ბევრს გაუკეთებია, იგივე პრინციპია აბსოლუტურად. რაც ამ შემთხვევაში და არის უბრალოდ კიდევ ანტიგენზე დაფუძნებული, რომელიც ასევე სწრაფი მეთოდოლოგიის, ის ჯერ არ ჩამოსულა, ესაც ანტისხეულებზე დაფუძნებული. რაც მთავარია, აი მართლა გულწრფელად ვამბობ, რომ 48 საათში ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი ჩამოვიტანოთ. თუ ყველა ეს იყო გაერთიანებული ოპოზიციის ოფისიდან ბრიფინგი, უпростоრად დემონსტრაცია სწრაფი ტესტისა, რომლის საშუალებითაც ოპოზიციის წარმომადგენლების თქმით უნდა მოხდეს მოსახლეობის მასობრივი ტესტირება და ეს იქნება ერთადერთი ეფექტური საშუალება კორონავირუსთან საბრძოლველად. იგივე პრაქტიკა სხვათა შორის გაიმეორა სამხრეთ კორეამაც. ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას. მთავრობის ადმინისტრაციაში 1 საათზე მეტია საკოორდინაციო საბჭოს შეხვედრა იმართება. სხდომა სრული შემადგენლობით გრძელდება. ვასილ დაბრუნდაშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში ამ თემით. ვასილ, უნდა ველოდოთ თუ არა ახალ შეზღუდვებს და კიდევ სხვა ახალ საგანგებო ზომებს ამ სხდომის დასრულების შემდეგ. მიშა, მთავრობის ადმინისტრაციაში ეს შეხვედრა უკვე მიმდინარეობს 1 საათზე მეტი. ამ შეხვედრას ესწრებიან მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლები სრული შემადგენლობით. აქ იმყოფება შინაგან საქმეთა მინისტრი, ჯანდაცვის მინისტრი, ასევე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის წარმომადგენლები და როგორც წესი, მას შემდეგ გახდება ჟურნალისტებისთვის ცნობილი დაწესდება თუ არა დამატებითი შეზღუდვები, როდესაც საკოორდინაციო საბჭოს შეხვედრა დასრულდება. საკოორდინაციო საბჭოს სხდომა ცოტა ხნის წინ დატოვა დიმიტრი ხუნდაძემ და ასევე ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ. დიმიტრი ხუნდაძე ჟურნალისტებთან საუბარში გადაჭრით აცხადებს, რომ ქვეყანაში პანიკის საფუძველი არ არსებობს, სიტუაცია მისი განცხადებით კონტროლს ექვემდებარება. დღევანდელ სხდომაზე კი დიმიტრი ხუნდაძის განცხადებით მიიღეს ერთი დამატებითი გადაწყვეტილება, რომ დამატებით საკარანტინო სივრცეების გამოყოფა მოხდება, თუმცა ამის შესახებ უფრო ვცლად ისაუბრებენ მას შემდეგ, რაც დასრულდება ეს შეხვედრა მთავრობის ადმინისტრაციაში. ჩვენ ასევე დიმიტრი ხუნდაძეს დავუსვით შეკითხვა იმასთან დაკავშირებით, იყო თუ არა დაგვიანებული იმ პაციენტთან დაკავშირებით COVID-19-ის ტესტის ჩატარება, რომელიც მარნეულიდან თბილისში პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში გადმოიყვანეს, თუმცა ხუნდაძე ამ საკითხთან დაკავშირებით აცხადებს, რომ ტესტის ჩატარების გადაწყვეტილებას იღებენ ექიმები. რაც შეეხება ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეს, მან ამ თემასთან დაკავშირებით კომენტარის გაკეთებისგან ამ ეტაპზე თავი შეიკავა. იქნა რამოდენიმე გადაწყვეტილება მიღებული, რაც იქნება გაჟღერებული შემდეგ უკვე ეთერებში. პირველი ეს არის, რომ გაჩნდება კიდევ დამატებითი ლოკაციები საკარანტინო, რაც შეაძლოა დაგჭირდეს. ესაც არის მზაობის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. რაც შეეხება პაციენტს, ყველა პაციენტი გადის სტანდარტულ მკურნალობას საჭიროების მიხედვით და კლინიკისტები წყვეტენ, როდის გაკეთდეს ტესტირება და როდის არა. 4 დღის განმავლობაში პაციენტი იწვა მარნეულის ერთ-ერთ კლინიკაში. რატომ არ შეეპარათ ეჭვი ექიმებს თუნდაც და რატომ არ ჩატარდა სამინისტროში მოვძანდით და იქ გავაკეთეთ კომენტარს. ტესტი რატომ არ ჩაუწევდა ამ ადამიანს? მთავრობის ადმინისტრაციაში საკოორდინაციო საბჭოს შეხვედრა მიმდინარეობს თითქმის საათნახევარია. ჩვენ ვრჩებით ადგილზე, ველოდებით, რომ ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ გაკეთდება უკვე დამატებითი განმარტებები მთავრობის წარმომადგენლების და ასევე სპეციალისტების მხრიდან, თუ რა დამატებითი შეზღუდვები შეიძლება ამოქმედდეს იმ ვითარებასთან დაკავშირებით, რომელიც არის დღეს ჩვენს ქვეყანაში შექმნილი. ვასილ დაბრუნდაშვილი საუბრობდა საკოორდინაციო საბჭოს სხდომაზე. სასტუმრო ჰილტონი ბათუმში მეორე დღეა დაკეტილია. მიზეზი კი ერთ-ერთი სტუმრის ჯანმრთელობის მდგომარეობაა, რომელსაც სავარაუდოდ კორონავირუსი აქვს. იმ დროს, როდესაც საქართველოს საზღვრები ყველა უცხოელისთვის ჩაიკეტა, ბათუმის ფეშენებელურ სასტუმროში სავარაუდოდ COVID-19-ით ინფიცირებული რუსეთის მოქალაქე აღმოჩნდა. ის რუსი პილოტია, რომელიც გუშინ საღამოს ბათუმის ინფექციურ საავადმყოფოში შეიყვანეს. პანიკა ჰილტონის თანამშრომლებს შორისაც. ქეთა ციცქიშვილი ისაუბრებს მომხდარის შესახებ ახლა მთავარ ეთერში. ქეთა, რა ხდება ჰილტონში?
და როდის გახდება ცნობილი ანალიზების შედეგები? არის თუ არა ეს დადასტურებულად კორონავირუსის შემთხვევა? დიახ, ჩვენი გადამღები ჯგუფი იმყოფებოდა ბათუმის ინფექციურ საავადმყოფოში, სადაც ესაუბრნენ ამ კლინიკის ხელმძღვანელს და ის ამბობს, რომ გუშინ საღამოს ნამდვილად შეიყვანეს ერთი უცხოეთის მოქალაქე მათთან, რომელსაც მაღალი სიცხე აღენიშნება და მისი ანალიზის პასუხს დღეს საღამოს ელოდებიან ლუგარის ლაბორატორიიდან. სწორედ ამ დროს გავიგებთ დაინფიცირებული თუ არა ეს ადამიანი COVID-19, თუმცა როდესაც ინფექციური საავადმყოფოს ხელმძღვანელს ჟურნალისტებმა კითხეს, არის თუ არა ის რუსეთის მოქალაქე და იყო თუ არა ის სასტუმრო ჰილტონში, ამასთან დაკავშირებით პასუხის გაცემა არ სურს კლინიკის წარმომადგენელს. ამბობს, რომ არ გვეტყვის, რომელი ქვეყნის მოქალაქეა და ასევე ამბობს, რომ ეს ადამიანი კარანტინიდან შეიყვანეს ინფექციურ საავადმყოფოში, თუმცა ფაქტები მეტყველებს სხვაზე. ჩვენი ინფორმაციით, სწორედ ჰილტონში იმყოფებოდა ეს ადამიანი, რომელიც საკარანტინო ზონა აქამდე არ ყოფილა. დღეს რა თქმა უნდა, ჩვენი გადამღები ჯგუფი იყო მისული ჰილტონში, სადაც დახვდათ სასტუმრო დაკეტილი, როგორც ჩვენ ვიცით, გუშინ საღამოს შემდეგ აღარ ფუნქციონირებს სასტუმრო, გამოკრულიც არის შესაბამისი წარწერა, რომ დაკეტილია ჰილტონი, შიგნით იმყოფებიან თანამშრომელი და მომსახურე პერსონალი, რადგან კამერამ გარედან დააფიქსირა, რომ ეს ადამიანები ნამდვილად არიან ჰილტონში, ჯერჯერობით სასტუმროს ხელმძღვანელობისგან ამასთან დაკავშირებით განცხადება ოფიციალური ჯერ არ გაკეთებულა. გუშინ გვიან ღამით შემოყვანილია ერთი ადამიანი, მაგრამ ისიც საკარანტინო ზონიდან არის მოყვანილი. საკარანტინო ზონა ჰილტონში გახსნილია? ანუ ეგ მე ვერ გეტყვით, არ ვიცი სად არის, არ ვფლობ ამ ინფორმაციას, სად რაა გახსნილი. რამდენი უცხო ქვეყნის მოქალაქე ყავთ ამ დროისთვის კლინიკაში? ერთ-ერთი კორონავირუსი აქვს, როგორც ვიცი. ორი. ერთი მექსიკიდანა, და მეორე რომელი ქვეყანა? იცით რა, კიდევ ერთხელ გიოთ, არა, რამდენჯერ გავიმერო, არა, всё, არა. არ ვიცი რა, ვისი ქვეყნის მოქალაქეა, ჩვენი არ არის. შესახებ საღამოს უფრო მეტი დეტალი გახდება ცნობილი, როდესაც ლუგარის ლაბორატორიიდან მიიღებენ ამ კონკრეტულ პირზე ანალიზის პასუხს და ეცოდინებათ დაუდასტურდა თუ არა მას COVID-19. დადასტურებულია შეიძლება ითქვას ინფორმაცია, რომ ეს ადამიანი და სავარაუდოდ რუსეთის მოქალაქე პილოტი იმყოფებოდა სწორედ სასტუმრო ჰილტონში. რაც შეეხება ბათუმში მთლიან მდგომარეობას, 3 პაციენტი ყავს ინფექციურ საავადმყოფოში COVID-19-ით ინფიცირებული, 6 ადამიანის ანალიზის პასუხს კი დღეს საღამოს ელოდებიან. კეთაციცკიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ბაკურიანში კი მასშტაბური საკარანტინო სივრცეები ეწყობა იმ ადამიანების მისაღებად, რომლებიც სამშობლოში ევროპიდან და ინფიცირების სხვადასხვა კერებიდან ბრუნდებიან. ამ ეტაპზე საკარანტინო ზონად უკვე გადაკეთდა 3 სასტუმრო სამთო სათხილამურო კურორტზე. იქ საქართველოში დაბრუნებული მოქალაქეების ნაწილი უკვე მოთავსებულია. თუმცა ეს მხოლოდ პროცესის დასაწყისია. პირდაპირ ეთერში გიორგი ახალკაცი გვერდება ახლა ბაკურიანიდან. გიორგი, რა ვითარებაა ამ წუთებში სამთო სათხილამურო კურორტზე? მიშა, თავდაპირველად გეტყვით, რომ სულ ცოტა ხნის წინ დატოვა სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადამ სასტუმრო ბაკურიანი ინში განთავსებული საკარანტინე სივრცე. აქ სასწრაფო მას შემდეგ გამოიძახეს, რაც ერთ-ერთმა მოქალაქემ ყელის ტკივილის ჩივილით ადმინისტრაციას მიმართა, როგორც სასტუმროს თანამშრომლებმა ჩვენ გვითხრეს, მისი საავადმყოფოში გადაყვანა ექიმებმა საჭიროდ არ ჩათვალეს და შესაბამისი დახმარება ადგილზე აღმოუჩინეს. რაც შეეხება სხვა ადამიანებს, რომლებიც საკარანტინე სივრცეში არიან მოთავსებულები, ჩვენ მათ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ, როგორც ისინი ამბობენ, თავს კარგად გრძნობენ და კმაყოფილები არიან იმ ვითარებით, რაც სასტუმროში დახვდათ. გადაიყვანა ვინმე მოქალაქე სასწრაფო? არ ვიცი, არავის არაფერი არ გადაუყვანა. სასწრაფო ჯგუფები იყო შემოსული წეკვანდა. იყო, მაგრამ არავის არაფერი გადაუყვანა, უბრალოდ ყელი ტკივდა ერთ და იმას გაესინჯა. საიდან ჩამოხვედით? აქ რამდენი ხანი უნდა დარჩეთ, რა გითხრეს? პირობები როგორია? ვირუსის სიმპტომები ხო არ გამოუვლიდა ვიდმეს? რამდენი ხანი იყავით იქ? სადაც? მოსკოვში. მუშაობ. ეხლა რატო ჩამოხვედით? შემოლებაში წამოვედი. ჩვენ ვართ ვაკაცი. ერთად ჩამოსულდა ჩვენ ვაკაცის არა ნორმალურად. სიცხეს გიზომავენ თუ რა ხდება აეროპორტია, რა ხდება ყოველდღიურად, როგორ სიტუაციაა? ადამიანები, რომელთა კომენტარებიც ახლა თქვენ მოისმინეთ, სამშობლოში გასული 3 დღის განმავლობაში დაბრუნდნენ. მათი უმრავლესობა ჩამოვიდა საბერძნეთიდან და რუსეთიდან. საუბარი არის 200. მადლობა გიორგი ახალკაცი გვერდებოდა ბაკურიანიდან. ამ წუთებში კი დასრულდა საკოორდინაციო საბჭოს ხდომა და ირაკლი ჩექოვანი აკეთებს განცხადებას. არის დამაკმაყოფილებელი, როგორც იცით, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვედანაყოფებმა და ასევე
თავდაცვის ძალებმა მოახდინეს შესაბამისი ობიექტების მოწყობა, რომელიც აკონტროლებს მუნიციპალიტეტში შესვლას და გამოსვლას. Რა თქმა უნდა, ვითარება არის კონტროლქვეშ და დამაკმაყოფილებელი, ჩვენ ვისურვებთ საერთოდ არ მეგვემართა ესეთი ზომებისთვის, მაგრამ ექსტრაორდინალური ვითარება მოითხოვს ექსტრაორდინარულ გადაწყვეტილებებს. დღეისათვის ამ მუნიციპალიტეტებში მოქმედებს მხოლოდ და მხოლოდ ის ობიექტები, რომელიც აუცილებელი არის და არის კრიტიკული იმისათვის, რომ ჩვენ თანამოქალაქეებს გქონდეთ წვდომა როგორც სურსათზე, ასევე სამედიცინო სერვისებზე და ასევე სააფთიაქო სერვისებზე და რა თქმა უნდა საბანკო სერვისებზე. საქართველოს ეკონომიკის მინისტრს და ასევე სოფლის მეურნეობის მინისტრს დავალებული აქვთ, რომ აიღონ პასუხისგებლობა ამ ორივე მუნიციპალიტეტის სრულ უზრუნველყოფაზე და აბსოლუტურად ყველა საჭიროება იქნება შესაბამისად მიწოდებული. არის გარკვეული არის შესაძლოა იყოს გარკვეული საკითხები, რომელიც ჯერ კიდევ საჭიროებს გადაწყვეტას, მაგრამ დღის განმავლობაში ეს ყველაფერი მოგვარდება, თუმცა საერთო ჯამში ადგილზე სიტუაცია არის დამაკმაყოფილებელი. ეკონომიკის სამინისტროს და ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროს დავალებული აქვთ იმ საწარმოთა ჩამონათვლის გაკეთება ამ ორი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, რომელიც განაგრძობენ მუშაობას, თუმცა ეს მუშაობა გაგრძელდება მხოლოდ და მხოლოდ მკაცრად გაწერილი პროტოკოლით და მკაცრად იქნება დაცული ყველა რეგულაცია, რომელიც საჭიროა იმ ობიექტებისთვის, რომელიც გააგრძელებენ ფუნქციონირებას, გულისხმობ ეკონომიკურ აქტივობაში ჩართულ ობიექტებს. აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ მთავრობის ადმინისტრაციაში ამ სპეციალური ზომების უზრუნველყოფის კოორდინაცია დაევალა საქართველოს პრემიერ-მინისტრის მრჩეველს ბატონ სოზარ სუბარს. ის არის ყოველდღიურ და ყოველწუთიერ კონტაქტში ადგილობრივ ხელისუფლებასთან და ჩვენ სრულად ვფლობთ ინფორმაციას და შესაბამისად ისინი სრულად იღებენ დავალებებს და გადაწყვეტილებებს აქედან. აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ჯანდაცვის სამინისტრო და ადგილობრივი მუნიციპალიტეტი მუშაობს იმისათვის, რომ მოხდეს სრულად ინფორმირება მთლიანად მუნიციპალიტეტში მცხოვრები ადამიანების იმ ვითარების შესახებ, რა ვითარებაც არსებობს ამ მუნიციპალიტეტებში და ასევე, რა თქმა უნდა, ისინი შეისწავლიან იქ არსებულ ადგილობრივ ეპიდემიოლოგიურ ვითარებას. ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ მაქსიმალურად მოვახდინოთ იდენტიფიცირება ყველა იმ ობიექტის, ყველა იმ ადამიანის, რომელიც შესაძლოა ქონდეს რაიმე წუხილები ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და შესაბამისად ეს ყველაფერი იქნეს დროზე გამოკვლევით. თქვენ იცით, რომ უკვე ადგილზე შეიქმნა დამატებითი ჰოსპიტალური შესაძლებლობები. ბოლნისის და მარნეულის მუნიციპალიტეტში არ გადაადგილდება შიგნით არანაირი ტრანსპორტი, არანაირი მუნიციპალური ტრანსპორტი და ჩვენ უკვე ვართ მაქსიმალური კონტროლის რეჟიმში და შესაბამისად კიდევ დამატებით მოგასწრით ინფორმაციას. ასევე მინდა გაცნობოთ იმის შესახებ, რომ საკოორდინაციო საბჭოზე იქნა მიღებული დამატებითი გადაწყვეტილებები დამატებით შეზღუდვებზე და ეს გულისხმობს საქართველოში საქალაქთაშორისო ტრანსპორტის შეზღუდვას. თქვენ იცით, რომ ქვეყანა უკვე გადავიდა შიდა გავრცელების ეტაპზე და ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ შევაჩეროთ შიდა გადაცემის სიჩქარე, სისწრაფე და ამიტომაც ვსხურდავთ ყველა სახის საქალაქთაშორისო ტრანსპორტს, მათ შორის მატარებლით სამგზავრო გადაზიდვებს რკინიგზაზე და ეს შეზღუდვა ამოქმედდება დღის ბოლოს 24 საათზე. ეს გადაწყვეტილება გვესმის, რომ არის ექსტრაორდინალური გადაწყვეტილება, მაგრამ ექსტრაორდინალური ვითარება მოითხოვს ექსტრაორდინულ გადაწყვეტილებას. აქვე გეტყვით იმას, რომ დღეისათვის საქართველოში გვაქვს 54 დადასტურებული ფაქტი ინფიცირებისა, თუმცა სასიამოვნო არის ის, რომ უკვე 8 ადამიანია, ვინც გამოჯამრთელდა ამ ვირუსისგან და შესაბამისად ის შესაბამისი პროტოკოლის გათვალისწინებით უკვე დატოვა სამედიცინო დაწესებულება. კიდევ ერთხელ საქართველოს მთავრობის სახელით მინდა მოუწოდო ყველა საქართველოს მოქალაქეს, რომ დავრჩეთ სახლში, მხოლოდ და მხოლოდ უკიდურესი აუცილებლობის შემთხვევაში გამოვიდეთ სახლიდან, ვინაიდან ამ გადაწყვეტილებით, ვინაიდან ამ მოქმედებით ჩვენ დავიცავთ როგორც საკუთარ თავს და ასევე დავიცავთ ჩვენს გარშემო მყოფებს. დიდი მადლობა და ახლა გეტყვით, რომ დამატებით ასევე ისაუბრებენ მინისტრთა კაბინეტის წევრები. მადლობა.
ჩვენ მოვისმინეთ განცხადება, რომ იკრძალება დღეს 12 საათიდან უკვე საქალაქთაშორისო მიმოსვლა, ახლა უკვე ჯანდაცვის მინისტრისგან გავიგებთ უფრო მეც გატარებული ღონისძიებების შესახებ. პაციენტებთან დაკავშირებით, როგორც რვა პაციენტი ყავს, ხომარ ველოდებით ახლო დღეებში კიდევ გაზარდა სამწუხაროდ. მოგესალმებით, ნამდვილად დღეს ჩვენი ექიმების შრომამ გამოიღო შედეგი და ეს ძალიან სასიხარულო ამბავია როგორც ჩვენთვის, ასევე მოქალაქეებისთვის. პაციენტი უკვე არის გამოჯამრთელებული, რომელიც დღეს გაეწერება სახლში, მაგრამ მიუხედავად ამისა, ისინი რა თქმა უნდა მითითებული არის რეკომენდაციებში მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის, კიდევ იქნებიან ექიმების დაკვირვების ქვეშ უკვე თვითიზოლაციაში. დღის ბოლოს ველოდებით კი დამატებით 3 პაციენტზე ინფორმაციას და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ პაციენტებსაც როგორც ჯამრთელებს ხვალ უკვე სახლში გავწერთ. დღის მდგომარეობით სტაციონარებში დაკვირვების ქვეშ იმყოფებიან 250 პაციენტი. მათი მდგომარეობა არის სტაბილური, დადასტურებული კორონავირუსი მათზე არ არის, მაგრამ გარკვეული სიმპტომებიდან გამომდინარე, მათზე მიმდინარეობს ექიმების დაკვირვება. ასევე ჩვენ გვყავს კარანტინში განთავსებული ჩვენი მოქალაქეები და მათი რიცხვი არის 3500-მდე. მათაც არ აქვთ ამ ეტაპისთვის არანაირი სიმპტომი და მათზეც მიმდინარეობს ეპიდემიოლოგების დაკვირვება. თქვენთვის ცნობილი არის მარნეულში მიმდინარე მოვლენებიც ასევე. აქ გამოვლენილი არის 100-ზე მეტი კონტაქტი უკვე, რომელსაც ჩვენს პაციენტთან ჰქონდა ურთიერთობა. გასულები არიან უკვე ჯგუფები, საველე სამუშაოებს ატარებენ და მიმდინარეობს ყველა ადამიანის არა მხოლოდ მოკვლევა, უკვე მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის დადგენა. დღის ბოლოს ველოდებით ჩვენ გარკვეულ შედეგებს, რომელსაც აუცილებლად გავაცნობთ მოქალაქეებს. რაც შეეხება სწრაფ ტესტებს, თუ შემოვიდა შემდეგი პარტია სწრაფი ტესტების, რომელიც შეგვიძლია იყო და დეფიციტი ხომ არ შეიქმნება, რამდენადაც მარნეულში უკვე ბევრი კონტაქტია გასაგეს. როგორც ჩვენ დავაანონსეთ, ხვალ ველოდებით უკვე საქართველოში ტესტების შემოტანას, რაც იმას ნიშნავს, რომ 4 შაბათიდან ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ უკვე მოსახლეობის მიზნობრივი ტესტირება. რა თქმა უნდა, ეს ძალიან დაეხმარება ჩვენს ექიმებს და ასევე ეპიდემიოლოგებს იმისათვის, რომ დროულად აღმოაჩინონ კორონავირუსის არსებობა. ტესტების შემოტანა მოხდება 4 ეტაპად. ჩვენ ველოდებით ტესტებს ხვალ, შემდეგ ველოდებით 27 და ასევე არის გადანაწილებული ბოლო შემოტანას ველოდებით 5 მარტისთვის და რაოდენობა არის საკმარისი იმისათვის, რომ მოხდეს საკმაოდ დიდი ჯგუფების გატესტვა. როგორც ცნობილია ჩვენთვის, მთავარი მუდმივად აძლევს რეკომენდაციას 70 წელს გადაცილებულ პენსიონერებს, როგორც რისკის ჯგუფში მყოფ ადამიანებს დარჩნენ სახლში. ამ შემთხვევაში მათ ჭირდებათ იგივე მედიკამენტების მიწოდება და ამ თემაზე მუშაობდა მთავრობა. ხომ არ შეგიძლიათ ვთქვათ, როდის დაიწყება ეს მედიკამენტების მიწოდების პროცესი და თუ გვაქვს სიახლეები ამ მოგახსენებთ, ჩვენ გვაქვს სრული ნუსხა იმ ადამიანების, ვისაც ესაჭიროება ქრონიკული დაავადებების გამო კონკრეტული მედიკამენტების მიწოდება. მოლაპარაკებები უკვე დასრულებული არის და დღეიდან საქართველოს ფოსტა დაიწყებს უკვე ამ ადამიანებთან კონტაქტზე გასვლას. ეს ჯაჭვი შესაბამისად იქნება სრულყოფილად აწყობილი და ისინი საქართველოს ფოსტის საშუალებით მიიღებენ პირველ რიგში მედიკამენტებს. ჩვენ ასევე ვამუშავებთ გარკვეულ საკვები პროდუქტების მიწოდებას მათთვის და ჩვენი პენსიონერებისთვის და ამ კვირაში უკვე ეს სქემა იქნება სრულიად და დახვეწილად ამუშავებული. მთავარი არხის კითხვა ასეთი ქალბატონო ეკატერინე, პაციენტი მარნეულიდან, რომელიც კლინიკაში შევიდა მწვავე პნევმონიით, თუმცა მკურნალობა მისთვის დაიწყეს ფილტვების ანტიბაზეო და COVID-19 ტესტი გაუკეთდა მხოლოდ 4 დღის შემდეგ. რატომ მოხდა ასეთი? საქართველოს მასშტაბით ფიქსირდება არა მხოლოდ ეხლა ზოგადად ეს არის ქვეყნის სტატისტიკა 703-მდე ფილტვების ანთების დიაგნოზი, რომელიც არის ჩვენი მოსახლეობის ესეთ მაჩვენებელი. რა თქმა უნდა, არასდროს არ კეთდება და არ ითვლება საჭიროდ, რომ ეს ტესტირება ჩატარდეს
შესვლიდან პირველივე დღეს, თუმცა ექიმების მოთხოვნიდან მეორე დღეს ჩვენი ეპიდემიოლოგების მხრიდან იქნა ჩატარებული გამოკვლევა, სადაც მოხდა დადასტურება უკვე COVID-19-ის და პაციენტი გადმოყვანილი იქნა თბილისის საუნივერსიტეტო კლინიკაში და იმ პერიოდში, როდესაც ეჭვი იყო მიღებული, აღსანიშნავი არის, რომ ჩვენი ექიმების მხრიდან დაცული იყო მათი უსაფრთხოება და პაციენტი იმყოფებოდა იზოლაციაში. მთავარი არხის და რატომ არ უკეთდება ყველა საეჭვო სიმპტომის მქონე პაციენტს ტესტირება და რატომ ხდება შერჩევა იმის მიხედვით, ჰქონდათ თუ არა კონტაქტი ინფიცირებულთან? თქვენთვის ცნობილი არის, რომ დღესდღეობით ჩვენს ხელთ არსებული ტესტები ავლენს დაავადებას, დაავადების სიმპტომის გამოვლენიდან ან დაავადების მერვე დღიდან. აქედან გამომდინარე, მიზანშეწონილი არ არის, რომ პაციენტს ჩაუტარდეს კვლევა პირველივე დღეს, სწორედ ის ტესტები, რომლებიც ხვალიდან იქნება საქართველოში, არის ის ტესტები, რომლებიც დაავადების გამოვლენას მოახდენს პირველი დღიდან. იქედან გამომდინარე, რომ ჩვენთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი ტესტების ხარისხი, მოხდა ტესტების შერჩევა ამერიკელი და კორეელი სპეციალისტების დახმარებით და ის ტესტები, რომლებიც საქართველოში ჩამოვა, მოგცემს ჩვენ საშუალებას 100%-იანი სიზუსტით დავადგინოთ COVID-19 პირველი და მეორე დღის სიზუსტით. კიდევ ერთი კითხვა რუსთავის დამხმარე ეკადემია მედიკამენტების პანიკური შეძენახება ბოლო პერიოდში და დასაწყობება მოქალაქეების მხრიდან განსაკუთრებით პლატფორმის და ხომ არ იგეგმება სახელმწიფოს მხრიდან გარკვეული კონტროლის დაწესება ამ პროცესზე? თქვენ იცით, რომ უკვე კვირაზე მეტი არის საქართველოს მთავრობამ აგრძალა საქართველოდან სამედიცინო საჭიროების ნივთების და მედიკამენტების გატანა. ამ ეტაპისთვის ქვეყანაში არის საკმარისი მარაგი ყველა მედიკამენტის. ჩვენ ვმუშაობთ მარაგების მუდმივ კონტროლზე და ასევე შემოწმებაზე. გვაქვს ჩვენს მწარმოებლებთანაც, ისევე როგორც კერძო შემომტანებთანაც მუდმივი კოორდინაცია და ვირწმუნებით, რომ მარაგების შევსებისგან გამომდინარე ქვეყანაში წამლებზე დეფიციტი არ შეიქმნება. მადლობა. ეს იყო ჯანდაცვის მინისტრის განცხადება, მისი თქმით, უკვე ხვალიდან საქართველოში ხელმისაწვდომი იქნება სწრაფი ტესტები, რომელსაც ჯანდაცვის სამინისტრო ბუნებრივია გამოიყენებს. ახლა უკვე დაავადებათა კონტროლის ცენტრის წარმომადგენელი ისაუბრებს. გამოჯანმრთელებული მინისტრმა მოგახსენათ უკვე 8 ადამიანი არის გამოჯანმრთელებული. რაც შეეხება ინფიცირებულებს, ამ წუთისათვის ჯერ დამატებული ინფიცირებული არ არის, რჩება 54 ადამიანი ინფიცირებული. ბაზრობა აი მარნეულის ბოლო ცნობილ შემთხვევას რაც შეეხება. ამ ეტაპზე რა მდგომარეობა კონტაქტების დადგენის კუთხით და შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ დადგენილია ყველა პირი, ვისთანაც კონტაქტი ჰქონდა მას? ახლო კონტაქტში მყოფი პრაქტიკულად ყველა პირი დადგენილია, ეს არის 90-ზე მეტი ადამიანი. ისინი ყველანი იყოფებიან იზოლაციაში და შემიძლია ვთქვა, რომ თქვათ მიმდინარეობს ახლა მათი ყველასი გამოკითხვა, თუ ვინმე სიმპტომები აქვს, რა თქმა უნდა, ჩაუტარდებათ გამოკვლევა და გარდა ამისა, მინდა ვთქვა, რომ მარნეულის კონტაქტები უკვე არის გამოკვლეული, 3 არის გამოკვლეული, ისინი 3 არის უარყოფითი უკვე, რომელიც გამოიკვლიეს მარნეულის შემთხვევასთან დაკავშირებით. ბატონო, აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის კითხვა, ასეთი, როგორ მოხდა სასტუმრო ჰილტონში უცხოელი პილოტი, რომელსაც დაუდგინდა კორონავირუსი, უფრო კონკრეტულად კი რატომ არ მოხდა მისი გადაყვანა საკარანტინო ზონაში? მოგეხსენებათ, რომ ადამიანები თვითიზოლაციაზეც იმყოფებიან საქართველოში და საკარანტინო ზონები არის სასტუმროებში გახსნილი. შესაბამისად, ეს ადამიანები იყო თავის ნომერში თვითიზოლაციაში, როგორც კი მას დაუდგინდა, ასე ვთქვათ, დადებითი ტესტი, ის გადაყვანილი იქნა შემდეგ უკვე საავადმყოფოში. გასაგებია, ასევე თქვენს კითხავთ ჯანდაცვის მინისტრმა მიმდებაზე უკვე ისაუბრა, რუსთავის კითხვა ასეთი, მედიკამენტების, გარკვეული დასახელების მედიკამენტების პანიკური შეძენახება მოსახლეობის მხრიდან, მათ შორის არის პლატფორმი. აი, ამ მედიკამენტის ეფექტურობა და მედიკამენტის მიღება, ეგრეთ წოდებული პროფილაქტიკის მიზნით, მიზანშეწონილია ბატონო? არა, არავითარი აზრი არ აქვს ამ პრეპარატის მიღებას პროფილაქტიკისათვის, რადგანაც მისი მექანიზმი მოქმედების არ არის დაკავშირებული უშუალოდ ანტივირუსულ ზემოქმედებასთან.
მოსახლეობისათვის ცოტა ძნელი გასაგები იქნება, მაგრამ ესე რომ ვთქვა, იმუნური სისტემის ზედმეტი პასუხი, როდესაც არის ხოლმე, თქვა, ამ ვირუსზე, აი იმის ჩასაქრობად გამოიყენება, რაც დაავადების განვითარებაში ამძიმებს ხოლმე სიტუაციას, ასე რომ ის გამოიყენება მხოლოდ დაავადების შემთხვევაში. და ექიმის დანიშნულებით. კიდევ ერთი კითხვა ბატონო მთავარი არქისგან, რატომ არ უკეთდება ყველა პაციენტს, ვინც საეჭვოა ტესტირება კორონავირუსზე და რატომ ხდება შერჩევა იმის მიხედვით, თუ ჰქონდა თუ არა ინფიცირებულთან კონტაქტი? ჩვენ ვიყოფებით დაავადების გავრცელების იმ ეტაპზე, როდესაც გამოკვლევა უტარდება, ეს არის ნებისმიერ გაიდლაინში შეიძლება ეს ინახოს არა მარტო თქვა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის, არამედ ამერიკის შეერთებული შტატების თუ ევროპის ქვეყნების, როდესაც უტარდება ტესტირება სიმპტომებიანს, ანუ ხალხს უსვამს სიმპტომებიანს, იმიტომ რომ უსიმპტომო, რომელიც კონტაქტირებულიც კი იყო, ის შეიძლება უარყოფითი იყოს 13 დღე და მე-14 დღეს გახდეს დადებითი. ამიტომ სიმპტომები და ჩვენ ამის საქართველოში ამის მაგალითი უკვე გვქონდა, რომ კარანტინში მყოფი ადამიანი, რომელიც გაიტესტა მეორე დღეს, მესამე დღეს იყო უარყოფითები და მათ დადებითი გაუხდათ ანალიზი მხოლოდ მე-13 დღეს, როდესაც რაღაცა ოდნავი სიმპტომები მაინც გამოავლინდათ. ამიტომ რო არ მოხდეს ისე, რომ ადამიანს გაუკეთოთ ანალიზი, როცა ის არის ინკუბაციურ პერიოდში და როცა ის იქნება უარყოფითი და ადამიანი დაწყნარდება, რომ მას არა აქვს ვირუსი, ამ დროს შეიძლება ის იყოს ვირუსის ტარებელი. ამიტომაც გამოკვლევა უტარდება მხოლოდ სიმპტომებიანს და მხოლოდ იმას, ვინც იყო ახლო კონტაქტში. პატა იმნაძე საუბრობდა ახლა პირდაპირ ეთერში და მან კონკრეტული ღონისძიებების შესახებ ისაუბრა, მათ შორის სწრაფი ტესტირების პროცესზეც. ახლა უკვე საგარეო საქმეთა მინისტრი გააკეთებს განცხადებას. კი ბატონო, როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, საქართველოს მთავრობა პრემიერ-მინისტრის დავალებით და საგარეო საქმეთა სამინისტრო ინტენსიურად მუშაობს უცხოეთის ქვეყნებიდან ჩვენი მოქალაქეების სამშობლოში დასაბრუნებლად. უკვე თვენახევარია, რაც საგარეო საქმეთა სამინისტროს ჩართულობით და პრემიერ-მინისტრის დავალებით ჩვენ უკვე მოვახერხეთ 3000-მდე ჩვენი მოქალაქის დაბრუნება სამშობლოში. განხორციელდა სპეციალური რეისები ჩინეთიდან, იტალიიდან, პოლონეთიდან, ჰოლანდიიდან, გერმანიიდან და ეს სია საკმაოდ ვრცელია და მინდა საზოგადოება მიცოდეს, რომ ჩვენ მუშაობთ ინტენსიურად იმისთვის, რომ უახლოესი დღეების და კვირეების განმავლობაში იყოს კონკრეტულად გაწერილი ქართულ ავიაკომპანია Air-ზე ჯორჯიანთან ერთად ის მიმართულებები, რა მიმართულებებიდანაც მოხდება საქართველოს მოქალაქეების ეტაპობრივი გამოყვანა. მე ხას უსვამ ეტაპობრივი გამოყვანა, რადგანაც მე გუშინ გამარტე და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ აუცილებელი ჩვენი ჯანდაცვის სისტემა მომზადებული შეხვდეს ჩვენი მოქალაქეების დაბრუნებას, როგორც ცნობილია, უცხოელი მოქალაქეებისთვის საქართველოს საზღვარი დაკეტილია, ჩვენ ვიღებთ მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებს და ისინი გადიან 14 დღიან აუცილებელ საკარანტინო პროცედურებს. აქედან გამომდინარე, აუცილებელია იყოს დაცული ზუსტი თანაფარდობა არსებულ სივრცეებსა და საქართველოში დასაბრუნებელ და მოქალაქეებს შორის. მინდა გაცნობოთ, რომ გუშინ პრემიერ-მინისტრის დავალებით მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდით ჩვენს საჰაერო გადამზიდ Air-ზე Georgian Airways-თან ერთად და შედგენილი არის გრაფიკი უახლოესი 2 კვირის განმავლობაში. საზოგადოებას მინდა ვაცნობო, რომ კვირის განმავლობაში შედგება 2 რეისი და ამ კვირაში განხორციელდება დღეს უკვე განხორციელდება თბილისი-ბერლინი თბილისის რეისი, რომელიც სამშობლოში დააბრუნებს ჩვენს მოქალაქეებს, რომლებიც იყვნენ ამ პერიოდისთვის კონცენტრირებული ბერლინში და ასევე ევროპის სხვადასხვა დედაქალაქებში. საელჩოების საშუალებით მოხდა
მათი თავმოყრა ბერლინში და ბერლინიდან მოხდება მათი დაბრუნება სამშობლოში. ასევე ხვალ განხორციელდება ბერძნული ავიაკომპანია ეგეოსის ავიახაზების მიერ თბილისის მიმართულებით რეისი, რომლითაც ისინი ჩამოიყვანენ საქართველოს მოქალაქეებს დააბრუნებენ საბერძნეთიდან და წაიყვანენ საქართველოსდან საკუთარ მოქალაქეებს. რაც შეეხება შემდეგ კვირას 26 მარტს განხორციელდება თბილისი ვენა თბილისის რეისი, ხოლო 31 მარტს განხორციელდება თბილისი ამსტერდამი თბილისის რეისი. ასევე კიდევ ერთი კვირის შემდეგ 3 აპრილს განხორციელდება თბილისი ვარშავა თბილისის რეისი, ხოლო 7 აპრილს განხორციელდება თბილისი ათენი თბილისის რეისი და ასევე 10 აპრილს განხორციელდება თბილისი ლარნაკა თბილისის რეისი. ეს არის ის უახლოესი დღეების და 2 კვირის განრიგი და რისი შესაძლებლობაც არსებობს ამ სიტუაციაში, რომ ჩვენ ეტაპობრივად გამოვიყვანოთ ჩვენი მოქალაქეები. რა თქმა უნდა, ჩვენ მუშაობთ ასევე შემდგომი რეისების დაგეგმვაზე შემდეგი კვირების განმავლობაში, იმისთვის რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეტაპობრივად მოხდეს ჩვენი მოქალაქეების დაბრუნება საქართველოში. ასევე მინდა საზოგადოებას ვაცნობო, რომ პრემიერ-მინისტრის დავალების და ეს იქნება მკაცრად გაკონტროლებული, რომ ბილეთის თანხა არ აღემატებოდეს 199 ევროს და ეს უნდა დაიცვას გადამზიდავმა ავიაკომპანიამ, რომელიც განახორციელებს ამ რეისებს. გვესმის, რომ ბიზნესის მძიმე მდგომარეობაშია, ამიტომ აუცილებელია, რომ ეს ჭერი იყოს მტკიცედ მყარად დაცული ავიაკომპანიის მიერ. დიახ, ბატონ დავით, ძირითადად ამ თემაზეა კითხვები მედიის მხრიდან და რამდენიმე მედია საშუალებამ დასვა კითხვები და ვეცდები რომ ანუ საუბარი არის შემდეგ ქვეყნებზე: ჩეხეთი, ამსტერდამი, ვენა და პარიზი. ასევე ერაყი და ესპანეთი. ტელეკომპანია იბედი, ტელეკომპანია მთავარი არხი და აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელი სხვა მიკითხვებს ამ თემაზე და აცხადებენ, რომ მათ უკავშირდებიან საქართველოს მოქალაქეები აღნიშნული ქვეყნებიდან და ითხოვენ დახმარებას. შესაბამისად, ტელეკომპანიები ინტერესდებიან, როდის მიეცემა ავიაკომპანია აირზენას რეისების განხორციელების შესაძლებლობა, ვინაიდან მათ დღეს განაცხადეს, რომ ბერლინში სრულდება კომერციული რეისი. დიახ, აუცილებლად ბერლინის მიმართულებითაც დაიგეგმება სპეცრეისი. ეს არის ის უახლოესი რეისები, რომელიც 2 კვირის განმავლობაში არის დაგეგმილი სპეცრეისები. რა თქმა უნდა, იმ მიმართულებებზე, რომელიც თქვენ ახსენეთ, ჩვენ მუშაობთ, ყველა საელჩო 24 საათიან რეჟიმში აგროვებს ინფორმაციას და ამ ინფორმაციის ანალიზის და გადამუშავების შედეგად შემდეგ ჩვენ ჯანდაცვის სამინისტროსთან, ეკონომიკის სამინისტროსთან და ავიაკომპანიასთან ერთად ეტაპობრივად დავგეგმავთ სხვა მიმართულებითაც. ეს არის ის უახლოესი დღეების განრიგი, რომლის შესაძლებლობაც ამ ეტაპზე არის შესაძლებელი. რა თქმა უნდა, მუშაობთ სხვა მიმართულებებზე და შემდგომი კვირის განრიგს, რა თქმა უნდა, ეტაპობრივად ვაცნობებთ. შესაძლოა ამ მიმართულებითაც გარკვეული ცვლილებები იყოს, ამიტომ ჩვენ ონლაინ რეჟიმში, ასევე მუდმივად ჩვენი საკონსულოების და საელჩოების ცხელი ხაზი 24 საათიან რეჟიმში მუშაობს, ისე როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროს კოლ-ცენტრი, ავიაკომპანიის შესაბამისი ცხელი ხაზი და თუ კი რამე ცვლილება იქნება, ამის შესახებ ოპერატიულად ეცნობება საზოგადოებას. ბატონ დავით, საელჩოები, საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობები, რა ფორმით უწევენ მხარდაჭერას იმ ადამიანებს, რომლებიც დაუშვათ დარჩნენ დროებით ვერ მოდიან, მაგრამ აცხადებენ, რომ სამსახური დაკარგეს, შემოსავალი არ აქვს. რა თქმა უნდა, მომართვიანობა არის საკმაოდ დიდი. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი საელჩოების რესურსიც არის შეზღუდული, ჩვენ არ გვყავს დიდი საელჩოები, არის ზოგ საელჩოში არის 3 დიპლომატი, ზოგან 4, 5, ამიტომ ჩვენც ვართ შეზღუდული თანამშრომლების და დიპლომატების რაოდენობით, მაგრამ ასევე ფინანსური რესურსითაც, მაგრამ მიუხედავად ამისა, 24 საათიან რეჟიმში გადასული ჩვენი თანამშრომლები არიან მთლიანად ფოკუსირებული მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მოქალაქეების მომსახურებაზე. სხვა საქმიანობა ამ ეტაპზე
არ მიმდინარეობს და ჩვენ მაქსიმალურად ვეხმარებით იქ დარჩენილ ჩვენს თანამოქალაქეებს თუნდაც პროდუქტის მომარაგებით ან მათი თუ ვინმე შეექმნა თავშესაფრის პრობლემა მაქსიმალურად იმ შესაძლებლობებიდან იმ რესურსიდან გამომდინარე რა რესურსიც ჩვენ საელჩოებს აქვს და გააჩნია და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩვენს დიპლომატებს რომლებიც მართლაც დაუღალავად შრომობენ 24 საათიან რეჟიმში და ამ კონსულტაციას უწევენ ჩვენს მოქალაქეებს მადლობა გადაუხადო ისინიც არიან დარტყმის ქვეშ რადგანაც ის ქვეყნები სადაც ვირუსის დინამიკა საკმაოდ სწრაფად ვრცელდება განსაკუთრებით ესპანეთი იტალია საფრანგეთი გერმანია ამ ქვეყნებში ჩვენი დიპლომატებიც საგანგებო რეჟიმში არიან გადასული ისინი ენაცვლებიან ერთმანეთს ჩვენ არ გვინდა რომ საელჩოს მთლიანი პარალიზება მოხდეს და ყველა ერთდროულად იყოს თავმოყრილი საელჩოში ამიტომ ორკაციანი სამკაციანი მორიგეობა არის დაწესებული და ისინი ყოველდღიურად ენაცვლებიან ერთმანეთს გარდა ამისა საზოგადოებისთვის ცნობილია რომ ჩვენ დავიწყეთ ყოველდღიურად თბილისიდან კონსულტაცია ჩვენი მოქალაქეების და მინდა მადლიერება გამოვხატო ჯანდაცვის სამინისტროს მიმართ და დაავადებათა ეროვნული ცენტრის მიმართ და მათი ექსპერტები ყოველდღიურად გარკვეული საათების განმავლობაში მოდიან საგარეო საქმეთა სამინისტროში და ონლაინ რეჟიმში ჩვენს მოქალაქეებს ვისაც პრობლემები აქვს იმ ქვეყნებში სადაც დინამიკა საკმაოდ მაღალია ვირუსის გავრცელების მათ დედაქალაქიდან ვეხმარებით კითხვებით და ჩვენი ექიმები მათ აძლევენ შესაბამის რჩევებს თუ როგორ უნდა მოიქცენ ისინი ამ კრიზისულ სიტუაციაში ეს პრაქტიკა გაგრძელდება ჩვენ უკვე გქონდა პირდაპირი ჩართვა იტალიასთან საფრანგეთთან გვექნება გერმანიასთან და ეს გაგრძელდება მთელი კვირის განმავლობაში ბატონ დავით, რაც შეეხება გადმოსვენებასთან დაკავშირებულ საკითხებს, მე თუ სწორად მახსოვს საქართველოს ორი მოქალაქეა გარდაცვლილი საზღვარგარეთ, კერძოდ ესპანეთში. მათ გადმოსვენებასთან დაკავშირებით თუ მიმდინარეობს რაიმე სახის პროცესი? ჩვენ ბოლო ცუდი ინფორმაცია ჰქონდა გუშინ, როდესაც ჩვენი მოქალაქე კორონავირუსით გარდაიცვალა ესპანეთში 73 წლის მამაკაცი, სარგებლო შემთხვევით და სამძიმარს გამოვხატა მისი ოჯახის მიმართ, მას ჰქონდა გარკვეული გართულებები სასუნთქ სისტემასთან დაკავშირებით და მან კიდევ უფრო გაართულა მისი მდგომარეობა. საელჩო და საკონსულო არის კონტაქტზე. მოსვენების პროცედურები იქნება შეთანხმებული და არის უკვე შეთანხმებული ოჯახთან, ოჯახის წევრებთან და ასევე მოხდება ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციის პროცედურებით და გაწერილი პრაქტიკით. და კიდევ ერთი კითხვა, დავით ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით მოგეხსენებათ საკმაოდ მძიმე ჰუმანიტარული ვითარება, ასევე ახალგორის ოკუპირებულ ახალგორში მედიკამენტების და პროდუქტების მიმართულებით არსებობს დეფიციტი. ჩვენ ვართ მაქსიმალურად ღია და გახსნილი იმისთვის, რომ ჩვენს თანამოქალაქეებს, რომლებიც არიან ოკუპირებული ხაზის მიღმა, მაქსიმალურად დავეხმაროთ და მასში ჩართული გვყავს ასევე საერთაშორისო პარტნიორები. არის კონკრეტული ცალკეული შემთხვევები, როდესაც ეს ხერხდება, მაგრამ ძირითად შემთხვევებში ვერ ვახერხებთ გამომდინარე იქიდან, რომ ოკუპირებულ რეჟიმს აქვს ბლოკირებული და დაკეტილი გადასასვლელი პუნქტები. ამიტომ ამ სიტუაციაში კიდევ ერთხელ გამოვხატავ და ვაფიქსირებ საქართველოს ხელისუფლების მზაობას, რომ სრული დახმარება აღმოუჩინოთ ჩვენს თანამოქალაქეებს ოკუპირებული ტერიტორიის მიღმა. ეს არის ჰუმანიტარული მძიმე სიტუაცია და გვერდზე უნდა გადაიდოს ნებისმიერი სხვა საკითხი და ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ ამ მძიმე ჰუმანიტარული სიტუაციიდან გამომდინარე. დიდი მადლობა. ეს იყო განცხადებები მთავრობის ადმინისტრაციიდან, ასეთი იყო ახალი ამბები ამ